რობერტ რობი კონიანისგან დავიწყო ჯების წინა. საკმაოდ აგრესიულად წავიდა. წინა ხელი წავიდა. კეთილი ასევე. ჯები. რობო ჯები. მარჯვენა ხელით პასტა არ გამიდა. Kick to the body. ერთი კითი გაბლოკილი. ჯერჯერობით ორივე მოჩხუბარის წინიშნავი დაცვით. მუცელშიც გავა. ნუ მიყურებ რობო რო გელაპარაკე. ჯერჯერობით ორივე მებრძოლი ძალიან ტექნიკურია და ერთმანეთს კარგად ერთი წუთი გავიდა. მიდი მუშაობ, არად ისე ხელები ზევით, სპინინგი კომბინაციის ცდილობა თუმცა არ გავიდა. ტეიქდაუნის ცდილობას ეცდება. ერთი ხელი მარჯვენა ხელი შედარებით აი ეგრევე როგორც ენერგიას დაზოგის რობო ერთი წუთი გარდა შეიძლება მაცხენა შეიტანე ხელი შეიტანე შემოატრიალე მარჯვენა მხარეში შეატრიალე როგორ მე ხელი გაუშვეს რობო ტანში მუხტი რობო 50 წამი დარჩა 55 მიდი უნდა გამომუშავე. მეორე ხელი შეიტანე მარცხენა ხელი ჩააწვრე მარცხენა ხელი ჩააწვრე არ გიხარ აი ივანიძე ცდილობს ამ რაუნდში ბევრი ენერგია დახარჯა ძალიან. მეტი იმუშავე ხელი. აბარა! და 15 წამი დარჩა რაუნდში. 15 წამი. 10. დამთავრე, დამთავრე. აი ეგრე ჩავამთავრე, აი ეგრე. 5 წამი. 7 წამი და ნაკლებად აფასებენ, თუმცა თუ სხვა ძალიან ყველაფერი ახლოს არის, კეიჯ კონტროლი ძალიან მნიშვნელოვანია ამ ჯგუფისთვის, ამიტომაც საკმაოდ კარგი ტაქტიკური გათხრობა მიიღო გუჯი, რომ ეს კეიჯ კონტროლი დაიცვა რაუნდის ბოლომდე, წუთნახევარი თითქმის. ენერგია როგორ არის? ჯერჯერობით ძალიან ახლო ჯგუფია, თუმცა არ ვიცი, ნახოთ მეორე რაუნდში იქნება ერთმანეთის დისტანცია უფრო კარგად გამოჩვენა მებრძოლებმა. 10 წამი რაუნდის დაწყებამდე და წავიდა. შესანიშნავი ქათქი რობიკოს გაი. ძალიან კარგი დაატრიალა კიდევაც. ეს რაუნდი როგორც ეს მეორე რაუნდში დაცვას არ გასწავლობენ. უფრო ახლოს უნდა მიყიდე. შეთავას გადადენ ჩვენ. ცენტრს ნუწმობ, ცენტრასთან არ მეგირვა. ჯერ-ჯერ შენ გავშვა. ის ოკეი კონტროლზე შეიძლება წავიდეს საქმე. თეკ ჩუპი გამოვიდა. ამუშავე. გუჯიმ ტეიქდაუნი გავიდა. ხელებით იმუშავე, გუჯა. ხელებით იმუშავე, არ უნდა აი ეგრე ხელებით. ხელი აღზევნე ისრიდან. ფეხები მიადე ბარძაყზე და ადგომა ცადე, ადგომა. მას არ აწვავს ეს პერსონალი. არ ადგეს. თქვენ რაუნდი არ ვიცით. აიგრე. საკეთი შეგილია ძლიერად. გარდი, მაგრამ არა ის კარგი პოზიცია. მისი და ხელით შეგილია მოაშორებული. თავზე მიაწექი, თავზე ხელებით მიაწექი. ხელებით ჯერჯერობით რობერტი თავს იცავს. გრაუნდ არ ოშობს, თუმცა ეს პოზიცია მისთვის მაინც ამგებიანია. პატარ-პატარა დარტყმები მაინც გადის, მაგრამ კარგი პატარ-პატარა დარტყმები, ეს შეიძლება ნორმალური დარტყმები. სამი შეხება თუმცა არ გამოვიდა. დიახ, ნამდვილად არ არის ის კარგი პოზიცია რობიკოსთვის. რამენაირად უნდა ეცადოს ადგეს და მერე ფეხზე რამდენიმე დარტყმა გაუშვას, თორე ეს ჩხუბი მისთვის კარგად არ ჩანს. რო გიკრავ შეგიძლია უკან, არა გახსნილია. სახეა გახსნილი. 28 წამი მესამე რაუნდამდე. მეორე რაუნდი საკმაოდ დომინანტურად მიდის გუჯისთვის. 10 წამი. იაქტიურე კიდე ცოტა დარჩა. და მეორე რაუნდი საკმაოდ პირველ რაუნდს ახლო იყო, თუმცა რობერტს საუბრობ რომ მესამე რაუნდი საჭიმს ხელში დატოვოს, ამგვარად ნახოთ როგორ წავა ეს მესამე რაუნდი. ყველაფერი შეგიძლია მესამე რაუნდი. ესე გავაგზავნო დავამთავრე. შვიდა ყველაფერი შვიდა. ძალიან ტექნიკური საკმაოდ მაღალი მოშორებით, თუმცა მესამე რაუნდში დავაი გუჯა. ფაიტ. აბა ნახოთ. რა შეგვთავაზებენ ეს ამ რაუნდში ჩვენი მეგობრები. წინ შეგიძლია შენ 1 2 1 ეს ასე არის. ისე მუხლი დაადეს მაგრამ მუცაზე შეგიძლია გადაატარო. რობიკოს ეხა მუხლი მუცაზე გადაატარო. ეხა ვერაფერს ვერ იზოს. არა. და ფულში და ფულგარჩი გადაუღია. ეს არ არის კარგი პოზიცია რობიკოსთვის, მაგრამ იცის რა აგებს მაგ დავაი. კაია. პასტი ცდილობა, თუმცა არ გამოვიდა გამოცული. შეაწუხე ხელი დააწე. კარგი ხარ, კარგი. ემუშავე ისე. ავა, შენც იმუშავე. უჯელი კარგია. კიდე გავამეც. რობო, ერთი წუთი დარჩა რობო. რაუნდის დასრულებამდე. მუცელი დავაი, მუცელი. თავი აღარ უნდა ვიცი აქედან კარგად ხარ ხოლმე. შენია, დავაი. აი მუცელი თავი. ჩხუბის დასრულებამდე დარჩა 30 წამი, 30 წამი დარჩა. ნახევარი წუთი დარჩა რობო. აბა რა თავის გავა? თავის გავა მუცელს. მარცხენაც თავი გავა, მიდი. დავაი, კაი, აი ეგეთ 25 წუთი ის თეიჩი თავის კომბინაციებს ეროვნულ პარტერში ჩაეყვანა და პარტერში ხუთი წამი რაუნდ ხუთი წამი. And ladies and gentlemen, this fight went to distance, and your winner by unanimous decision, Gucci the Butcher! Yes! გუჯი, გილოცავ მოგებას, ეს ძალიან კარგი დებიუტი იყო ჩვენს ორგანიზაციაში, შენაჩვენე რომ მაღალი დონის ტრაგინი გაქვს და ამას იყენებდი შენ მერე რომ ტექნოლოგიები გაკეთებინა. მითხარი რამ რას ელოდებოდი შენ ამ ჯგუფში და რა იყო შენი გეიმპლანი ზოგადად და რას ფიქრობ? ანუ ძალიან მშვილად ვიყავ, მეტისმეტად მშვილად შეიძლება ითქვას და ანუ ჩემი ძალის და ფიზიკურობის მჭირებოდა და სისწრაფეც და ანუ კრივიც ძლიერ ვიგზნე თავი თვითონ ბრძოლაში და კრივის დროსაც ვხედავდი რა დარჩენები რომ მოდიოდა და კაუნტერები ნორმალურად რა იმ და კმაყოფილი არ ვარ იდეაში მე უფრო სტრაიკერი ვარ პირველად უფრო მეტად მაგრამ ანუ რო ვიგრძენი რომ კლინჩში რო ძალიან მქონდა შესაძლებლობა გადამეყვანა ანუ რა ურისკოდ ვცადე რომ გამეკეთებინა ჩემს საქმე. კარგი, დიდი მადლობა და ნამდვილად მაღალი დონის ჯგუფი იყო და შენ საჩვენე რომ ჭიდაობა შენს შეგიძლია. რომაც მომავლისთვისაც ძალიან კარგი იქნება. დიდი მადლობა და გილოცავ. და მეც მინდა დიდი მადლობა რომ გადავხდათ TFC-ს, რომ ესეთ პროფესიონალური შესაძლებლობა მოგვცა რა. ძალიან დიდი მადლობა. გავხდით TFC-ს ორგანიზაციას. ჩემს მოწინააღმდეგეს კიდე მოიულოცავ ამ გამარჯვებას რა და ეს ყველაფერი არ არის რა, კიდევ შევხვდები ჩვენ რინგზე რა და ამ რინგს კიდე მე გამარჯვებული დავტოვებ რა. მე მჯერა ჩემი ათქვამი და ამ სიტყვებსაც ბოლომდე გავასრულებ და ბევრს ვიბრძოლებ რომ ეს სიტყვები გავამართო. მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა.